Cuinda gamoa xmaurat sa gangebo gans xadebit im Helmut Eras romelis dreschet geba Sochi dar romlitas Ruseti apireps ukes amartle brivat bolomde miiguanos abkhazetis regionis anexireba. Esaris gagzeleba im politikis romelis jerkidev sabchta kavshiris dros daitsqo abkhazetis da samachablostvis gansakutrebuli statusis minichebit autonomiis minichebit. Shemdeg iqo 90-iani tslebi konfliktis provotsireba da etnikuri tsmenda. Amas moqva 2008 წლის სამხედრო ოკუპაცია და დღეს უკვე რუსეთი ცდილობს სამართლებრივი ანექსიის გზით საბოლოოდ გაიფორმოს საქართველოს ძირძველი ნაწილები. Მინდა თავიდანვე განვაცხადო, რომ რა თქმა უნდა დღეს ხელმოწერილ დოკუმენტს არ გააჩნია არანაირი სამართლებრივი და იურიდიული ძალა. Მაგრამ მიუხედავად ამისა, საქართველოს მხრიდან აბსოლუტურად აუცილებელია კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, რომლითაც ჩვენ დაუპირისპირდებით დღეს მიმდინარე ანექსირების პროცესს. Სამწუხაროდ, მიუხედავად ძალიან კაფიო და ნათელი საფრთხისა, ბოლო თვეების განმავლობაში საქართველოს ხელისუფლებამ პრაქტიკულად არაფერი არ გააკეთა და მოუმზადებელი შეხვდა დღევანდელ დღეს. Ამიტომ ჩვენ აუცილებლად მიგვაჩნია უახლოესი დღეების განმავლობაში გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები, რომლითაც დაუპირისპირდებით რუსეთის ანექსიას. Ამ ნაბიჯებს შორის გახლავთ ჩვენს მიერ პარლამენტში ინიცირებული რეზოლუციის პროექტი, რომელშიც გაწერილია კონკრეტული ნაბიჯები და პოლიტიკა ანექსიის საწინააღმდეგოდ. Მე ჩამოთვლის სამ ძირითად ელემენტს ამ პოლიტიკიდან. Პირველი, დაუყოვნებლივ მიუერთდეს საქართველო რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ საერთაშორისო სანქციებს და იმუშაოს იმაზე, რომ ამ სანქციების მიზეზებს შორის მოხდეს საქართველოს ანექსიაც. Ვინაიდან დღეს სრულიად არაბუნებრივია, რომ ჩვენ მოთხოვოთ დასავლეთს მხარდაჭერა, მაშინ როდესაც ჩვენ თვითონ არ უჭერთ მხარს დასავლეთის სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ. Მეორე, დაუყოვნებლივ მოითხოვოთ გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომის მოწვევა, სადაც განხილული იქნება ანექსიის საკითხი, ასევე ავამოქმედოთ ბერკეტები ყველა სხვა საერთაშორისო ორგანიზაციაში, მომზადდეს სარჩელები საერთაშორისო სასამართლოებში. Და მესამე, გაუქმდეს ან გაიყინოს დროში განუსაზღვრელი ვადით, ეგრეთ წოდებული აბაშიძე კარასინის ფორმატი, ვინაიდან დღეს რუსეთთან ჩოულებრივ რეჟიმში ურთიერთობის გაგრძელება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თვითონ ვეგუებით და არაფრად ვაგდებთ აფხაზეთის ანექსირებას. Აი ეს გახლავთ სამი ნაბიჯი, რომელიც ჩვენი შეფასებით უნდა გადაიდგას უახლოეს დღეებში. Გარდა ამ სამი ნაბიჯისა, დოკუმენტში გაწერილია ასევე სხვა კონკრეტული დეტალები, ჩვენ მოვითხოვთ და ველით საქართველოს პარლამენტისგან, რომ მიმდინარე კვირაში პლენარულ სხდომაზე მიღებული იქნება აღნიშნული რეზოლუცია. Გარდა ამისა, ჩვენ მოუწოდებთ სახელისუფლებო პარტიას და ყველა სხვა პარტიას ამ ქვეყანაში, ვისაც აღელვებს საქართველოს ანექსია. Გვერდზე გადავდოთ განსხვავებები და უთანხმოებები, დავსხდეთ ერთად და ერთად ვიმუშაოთ და ერთად შევიმუშაოთ ის პოლიტიკა, ის სტრატეგია და ის ნაბიჯები, რომელიც ჩვენ დაგვეხმარება დავიცვათ ჩვენი ქვეყანა რუსეთის სამართლებრივი ანექსიისგან. Დიდი მადლობა და მე იმედი მაქვს, რომ ხელისუფლებას ეყოფა პოლიტიკური გონიერება, რომ ამ კრიტიკულ დღეებში მაინც გამოიჩინოს კეთილგონიერება, გამოიჩინოს პატრიოტიზმი და ჩვენთან ერთად, სხვა დაინტერესებულ პოლიტიკურ ძალებთან ერთად, გადავდგათ ერთობლივი ნაბიჯები ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად. Დიდი მადლობა.